სოფლიო ვარსკვლავებისთვის ტურნემ შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყაროა. მომღერლები მილიონობით დოლარს სწორედ ასე გამოიმუშავებენ. ბოლო დროის ინფლაციის გამო გაძვირებული ბილეთების ფონზე მომღერლების მიერ ტურნეში გამომუშავებული თანხების მოცულობა რეკორდულ მნიშვნელობამდე იზრდება. რეკორდული თანხის გამომუშავებას უწინასწარმეტყველებენ პოპ მომღერალ ტეილორ სვიფტს. როგორც ბლუმბერგი იტყობინება, მომღერალი ერას ტურის ფარგლებში 1,300,000,000 დოლარის გამომუშავება შეძლებს. უკვე ჩატარებულმა 22 კონცერტმა შეძლო და 300,000,000 დოლარი დააგროვა. ტეილორ სვიფტის თითო კონცერტ საშუალოს 54,000 გულშემატკივარი ესწრება და გავრცელებული ინფორმაციით მის შოუს ღამეში საშუალოდ 13,000,000 დოლარზე მეტი მოაქვს. აღსანიშნავია, რომ ტური 2024 წლის 17 აგვისტოს ლონდონში დასრულდება. შესაბამისად, გამორიცხული არ არის, რომ მომღერალმა ამ თანხების გამომუშავება მართლაც შეძლოს. ტეილორ სვიფტის კონცერტების ბილეთებს საკმაოდ მაღალი ფასიც აქვს. ის საშუალოდ 254 დოლარი ღირს. ეს თანხა ბილეთის თავდაპირველი ღირებულებაა, თუმცა გადამყიდველები მას თითქმის 3 აგ ფასად ყიდია. ეკონომისტები ქვეყნებში ინფლაციის დონეს ხშირად სწორედ ვარსკვლავების ტურნეებს უკავშირებენ. ამას კი კონცერტების გამო ტურისტული ნაკადების ზრდით ხსნიან, რის ფონზეც ქვეყანაში მომსახურების სექტორის სერვის აძვირებს. გარდა სერვისების გაძვირებისა, ეტაპობრივად ფასი ემატება კონცერტის ბილეთსაც. მაგალითად, ავსტრალიაში სადაც ტეილორ სვიფტი საკუთარ ტურნეს მომავალ წელს გამართავს, თავრობამ ბილეთების გაზრდილ ფასად გადაყიდვის პრემიენციისთვის შესაბამისი ნაბიჯები უკვე გადადგა. მანამდე ჭარბი მოთხოვნის გამო ბილეთებს გადამყიდველები ხშირად 2 მაგად გაზრდილი ფასით ყიდნენ. მაგალითად, VIP პაკეტების ღირებულება, რომელიც თავიდან 1250 დოლარი იყო, არაოფიციალური წყაროებიდან 3100 დოლარზე მეტად ყიდებოდა. ტეილორ სვიფტი არ არის ერთადერთი შემსრულებელი, რომელსაც ტურნეს ფარგლებში მილიონობით დოლარის გამომუშავება შეუძლია. სოფლიო დონის ვარსკვლავების ტურნეების განხილვისას აუცილებლად გამოსარჩევია ბიონსე, რომელმაც რენესანსის ფარგლებში ევროპის მასშტაბით უკვე 154,000,000 დოლარი გამოიმუშავა. 21 შოუზე უკვე 1,000,000-ზე მეტი ბილეთი გაიყიდა. ყველაფერი ჯერ კიდევ წინა. რენესანსმა ჯამში 57 შოუ უნდა ჩაატაროს და 27 სექტემბერს დასრულდება. მომღერალს 2,000,000,000 დოლარზე მეტის გამომუშავებას უწინასწარმეტყველებენ. მიმდინარე ტურნეებს შორის არის Coldplay's Music of the Spheres მსოფლიო ტური, რომელიც 2024 წლამდე გაგრძელდება. მუსიკალურმა ჯგუფმა 122 შოუდან 75 უკვე გამართა, თუმცა ჯერჯერობით ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით თურა თანხას მოუტანს ეს ტური ბენდს არ ვრცელდება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბლუმბერგის ინფორმაციით Coldplay's კონცერტის ბილეთები ერთ-ერთი ყველაზე დაბალფასიანია. უფრო კონკრეტულად, მისი შეძენა 77 დოლარიდან არის შესაძლებელი. რაც შეეხება ისტორიაში ყველაზე მაღალ შემოსავლიანი ტურნეს, სამეულს პირველობას ართმობს ელტონ ჯონი. მომღერალმა Farewell Yellow Brick Road ტურის ფარგლებში 853,000,000 დოლარი გამოიმუშავა. ელტონ ჯონის პირველი კონცერტი 2018 წელს შედგა, თუმცა კოვიდის გამო ის რამდენჯერმე გაჩერდა. ამ მიზეზით ტური დღემდე გრძელდება. ამიტომ გამორიცხული არ არის, რომ მომღერალმა გამომუშავებული თანხა კიდევ უფრო გაზარდოს. ერთ-ერთმა ტურნემ 776,000,000 დოლარი მოუტანა მომღერალ ედ შირანს. კონცერტების სერია 2017 წელს დაიწყო და 2019 წლამდე გაგრძელდა. ყველაზე მაღალ შემოსავლიანი ტურნე სამეულს Frank Ocean-ის ტურნე ავსებს. მან 786,000,000 დოლარის გამომუშავება მოახერხა. ასეთი შოუსგან შემდგარი კონცერტი 2019 წლიდან 2011 წლამდე გრძელდებოდა.